ბიბლიოთეკაში, იქ, სადაც ათასობით ისტორია იყრის თავს, კიდევ ერთი ახალი ტრადიცია იბადება. წიგნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით საქართველოს პირველად ბუკინისტური წიგნის ფესტივალს მასპინძლობს. სწორედ ამიტომ ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზიც ორი დღით გადაიქცა სივრცედ, რომელიც დროსა და სივრცეს აერთიანებს. მე სტუდენტობიდან გახლავართ ბუკინისტური მაღაზიების ხშირი სტუმარი და საინტერესო წიგნებით შემიძენია. ისინი ხშირი სტუმრები არიან თავის მხრივ ჩვენი ბიბლიოთეკისა და კარგია რომ ბიბლიოთეკამ მიტვირთა სწორედ ეს ამოცანა თავზე და ხედავთ როგორი ხალხმრავლობა აქვს. ზოგადად ბუკინისტები ემსახურებიან წიგნიერებას და გაკავშირებენ ხოლმე ჩვენს წარსულთან. იმიტომ რომ თითოეული წიგნი ეს არის წარსულის არტეფაქტია რა, ისტორიული მეხსიერების ნაწილია, მასზე გაკეთებული წარწერა. მაჩუკეს სხვათა შორის ორი წიგნი, ერთ წიგნზე არის წარწერა ჩემი მამიდის თამარ გამსახურდიასი, რომელიც იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოცენტი და არის დიდოსტატის მარჯვენა კონსტანტინე გამსახურდიას ავტოგრაფით. საგამოფენო დარბაზში, სადაც ძველი ქაღალდის სურნელი ტრიალებს, დედაქალაქის ცნობილმა და ბევრისათვის საყვარელმა ბუკინისტებმა თავი ერთად მოიღარეს და საკუთარი საგანძური ფართო აუდიტორიას გააცნეს. ჭაბუას ნაჩუქარი ფესტივალის მონაწილე ბუკინისტებს შორისაა ირაკლი მჭედლიძე, რომელთანაც უკვე 55 წელია ძველი წიგნების მოყვარულები საინტერესო და იშვიათ გამოცემებს პოულობენ. აი ეს ადგილი დაგვითმო საჯარო ბიბლიოთეკის კოლექტივმა, ვისაც ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო და ჩვენ როცა გვივარდება ხელში რარიტეტები, ძვირფასი წიგნები, ვაგზავნით აქ რომ ეს წიგნი არ დაიკარგოს, რომ ყველა ქართველი პოეტის, ყველა ქართველი მწერლის, დიდი შემოქმედის, მეცნიერის ხელმოწერით წიგნებს აქ ჩვენ ხელში გავლილი. ბუკინისტები გვაჩვენებენ ისეთ გამოცემებსაც, რომლებიც გასაყიდად ვერასდროს გაიმედეს. ნახატის გამო მენანება თელი ალბომის გაყიდვა და მაგ უკვე 4 წელია. ახალ წიგნებთან მეცილად მე ვერ მეგობრობ. ჩემი თემატიკა მაინც ისტორია, ფოლკლორია და მაგ მიმართულებით სამეცნიერო ჟანრში, რასაც ხედავთ, ცდილობ შევაგროვო და მივაწოდო მომხმარებლებს. მე 4 წელია უკვე ბუკინისტურ სივრცეში ვარ, ანუ ამ მიმართულებით ვარ და ეროვნული ბიბლიოთეკისთვის რაც მაქვს საინტერესო. გრავიურები მაქვს მე-17 საუკუნის ათი საუკეთესო რჩევა რესტავრატორისგან. ამ სახელწოდების ლექციით ეროვნული ბიბლიოთეკის რესტავრაციისა და კონსერვაციის განყოფილების თანამშრომლებმა საგამოფენო დარბაზში შეკრებილ კითხვის მოყვარულებს წიგნების მოფრთხილებისა და უსაფრთხოდ შენახვის წესები გააცნეს. ბუკინისტების ხელში ვარდება ყველანაირი წიგნი რა, ასეთიც, ისეთი, ძველიც, ახალიც და შევეცადეთ გვინდოდა რომ მათთვის მიგვეცა კეთილი რჩევები, როგორ შეინახო, როგორ მოუარო, როგორ უნდა გაიწმინდოს მშრალი წესით, როგორ უნდა გაიწმინდოს სველი წესით, როგორ უნდა გაუკეთონ დეზინფექცია. პირველად გადავწყვიტეთ, რომ ესეთი ტრენინგი ჩაგვეტარებინა და რადგან ესეთი გამოხმაურება გქონდა, ახლა ვფიქრობთ, რომ ეს ბუკლეტის სახით ფერადად დავბეჭდოთ და რაღაც ბეჭდური სახე მივცეთ. მათთვის, ვისაც ბუკინისტური ნივთების შეძენა აინტერესებს, აქ ყველაფერია. იშვიათი ბიბლიოგრაფიული გამოცემები, ძველი ჟურნალ-გაზეთები, აფიშები და ის ფოტოები კი, რომლებიც აქამდე მხოლოდ კერძო კოლექციებში ინახებოდა. მნიშვნელოვანია, რომ ერთ სივრცეში ხდება თავის მოყრა ყველაზე ცნობადი ბუკინისტების და სადაც ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ უკვე ჩვენთვის საინტერესო და საკმაოდ ხელმიუწვდომელი მოპოვების მხრივ წიგნები. მე ამ შემთხვევაში შევიძინე ჩემი პატარისთვის გამოცემა, რომელიც უკვე ამოწურულია მისი ტირაჟი და დიდი ხანია ვეძებ. აღმოვაჩინე ბარბარე ჯორჯაძის უპირველესი გამოცემა, მათ შორის უძველესი აჭარული კერძები, რომელსაც ნამდვილად ვეძებდი. არ ვიცი სხვისთვის, მაგრამ ჩემთვის ძალიან ძვირფასია, როდესაც ფურცლავ თითოეულ ძველ წიგნს, რომელსაც სხვა პატრონი ყავდა და ეს არის საიმგვარი ისტორიის გაგრძელება. აქ პოულობენ დავიწყებულ ისტორიებს და აცოცხლებენ ძველ გამოცემებს, რადგან ფესტივალის სტუმრებს ჯერათ ბუკინისტებთან ნაპოვნი თითოეული ნივთი, მხოლოდ ნივთი არაა. ის ცოცხალი ისტორიაა, რომელიც ახლა უკვე მათ სახლში გააგრძელებს არსებობას.
ერთჩვეულებრივი იდეაა, ძალიან მომეწონა და ალბათ დამეთანხმებით, რომ წიგნი ყველა შემთხვევაში ხომ კარგია, მაგრამ აი იმ ძველ წიგნს თავის მინაწერს ზოგიერთმა საჩუქრად გაიმეტა სხვისთვის და შემდეგ ამ წლები გავიდა, აი რაღაცა კიდე დამატებით ისტორიები ახლავს თან და დარწმუნებული ვარ, რომ ვინ შეიძინა ასეთი ბუკინისტური წიგნი, ამ ისტორიის თანაზიარიც გახდა.